Professionally, mobile officials through the business Gushin Tianechi, Kahatisa Informatio Centre, journalist Gelam Tulishuli Daga, was Mizazi Politician, Obis Poto, Obis Gada Rebagata, Tumta Politia, Mastina, and the Gobis Gatsava, she stepped the brows. Tulishuli Webarum, Summer Taldam, Tulebamas, Pizikurida, Citru, Risha, Ratropamia, and Estation de Xenova Data Webinis. Samarta დამცავებმა ჟურნალისტი იმ დროს დააკავეს, როცა იგი პოლიციის შენობის ფოტო და ვიდეო მასალას აგროვებდა. დაბათიანეთში გელამ თივლიშვილი ქართული ოცნების მხარდამჭერთა პოლიტიკურ ნიადაგზე დევნის ფაქტების შესასწავლად იმყოფებოდა. მისი თქმით, სწორედ ეს გახდა დაკავების მიზეზიც. ერთ-ერთი ოჯახი გადავიღე, შუშანაშვილების ოჯახი, რომელმაც ყველაფერი თქვეს, ასევე ისაუბრეს ადგილობრივი პოლიციის მხრიდან განხორციელებული ზეწოლის ფაქტებზე, როგორ ატერორებენ ადამიანებს, რომლებსაც განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებები და აზრი აქვთ. Როგორც თივლიშვილი იხსენებს, პოლიციის შენობაში შესვლისთანავე სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა და მას ადვოკატთან დარეკვის უფლება არ მისცა. შიგნით რო შევედი, ეს ვინმე მამუკას, რომელსაც მამუკად მოიხსენიებდნენ, ეს აღმოჩნდა პოლიციის უფროსის მოადგილე, ვინმე მამუკა შალამბერიძე, ნუ ერთი ორი კარგი გემერიელი წიხლი მითავაზა რა ამ უცხოს არეში და თავშიც რაღაცა დამარტყეს, ოღონდ სამწუხაროდ არ ვიცი რა დამარტყეს, პატარა კოპი მაზის. Tivlishulis დაკავებიდან 40 წუთის შემდეგ მორიგე პოლიციელმა სასწრაფო დახმარებასაც გამოუძახა. ჟურნალისტის მდგომარეობის შესახებ თვითმხილველები ყვებიან, რომ გელამ თივლიშვილს მძიმე ნერვული სტრესი ჰქონდა. Პრაქტიკულად გელა გადაათრიეს მანქანიდან და გელა უკვე გამოვიდა ნერვიული შოკი, როგორც ექიმებმა თქვეს, ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო. იბრძანდით სამინისტროს პრეზიდენტში უკეთესად მოგახსენებთ. ჟურნალისტის დაკავების ფაქტთან დაკავშირებით ვითარებაში გარკვევა თიანეთის პოლიციაში ვცადეთ. Morige პოლიციელმა შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეზიდენტთან გადაგვა მისამართა, თუმცა ამ დრომდე მასთან დაკავშირება ვერ მოახერხეთ. სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელმა განგვიმარტა, რომ საქმის შესწავლა დაწყებულია და წერილობითი მიმართვა საგამოძიებო სამსახურს უკვე გადაეცა. საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ ადგილზე, შეხვდნენ და გაესაუბრნენ როგორც თვითმხილველებს, ისე თავად ჟურნალისტს. საქართველოს სახალხო დამცველი მოუწოდებს ყველა სათანადო ორგანოს გაატარონ შესაბამისი ღონისძიებები. გელამ თივლიშვილი ჟურნალისტის წინააღმდეგ განხორციელებული ზეწოლისა და ფიზიკური შეურაცხყოფისთვის სარჩელს სასამართლოში შეიტანს.